მოგესალმებით ეთერში პირველები 11 საათზე ახალამბებს ნატა ქაჯაია გაგაცნობთ. Am წუთებში ყურადღების ცენტრში საგარეო საქმეთა სამინისტროა, სადაც პოლონელი დიპლომატია დაბარებული. ოფიციალური თბილისი ვარშავას განმარტებებს თხოვს რა მოხდა კლინიკა ვივამეთში. Პოლონელმა ექიმმა რატომ სადა მიხეილ სააკაშვილის ბიოლოგიური ნიმუშები ნებართვის გარეშე გაეტანა ციხის საკნად ქცეული პალატიდან. Შეხვედრა ერთი საათის წინ დაიწყო. Ახლა საინტერესოა შევა თუ არა საქართველო დიპლომატიურ დაპირისპირებაში პოლონეთთან. Sagare უწყებასთან Nanuka Kajaia მუშაობს Nanuka დასრულდა თუ არა შეხვედრა და რა ამბობს პოლონური მხარე. Nata, sul რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საგარეო საქმეთა სამინისტროში მინისტრი ილია დარჩიაშვილსა და პოლონეთის ელჩის მოვალეობის შესრულებელს შორის პირისპირი აუდიენცია, რომელიც 45 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. Დღეს საგარეო უწყებაში მიხეილ სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით ახსნა განმარტებისთვის დაბარებული ყავდათ პოლონეთის ელჩი მარიუშ მაშკევიჩი, თუმცა დღეს დილით მოულოდნელად გაირკვა, რომ მაშკევიჩი საქართველოში არ იმყოფება, ის პოლონეთში არის. Არ არის გამორიცხული, რომ ოფიციალურ ვარშავასაც ჰქონდეს ინციდენტთან დაკავშირებით კითხვები და სწორედ ამიტომ დაიბარეს პოლონეთში და მოულოდნელად მოუწია მარიუშ მაშკევიჩს გამგზავრება პოლონეთში. Დღეს მისი მოვალეობის შემსრულებელი იყო მოსული საგარეო საქმეთა სამინისტროში 45 წუთის განმავლობაში. ის ხვდებოდა საგარეო საქმეთა მინისტრ ილია დარჩიაშვილს, თუმცა მას შემდგომ რაც დატოვა საგარეო უწყება, არც ერთი კომენტარი მარიუშ პიეტრ ჟაკის მედიასთან არ გაუკეთებია. მან მხოლოდ ის გვითხრა, რომ სულდან ასულიყო საელჩოში და უნდა გაგვეტარებინა. ბუნებრივია, ჟურნალისტებს ჰქონდა ბევრი კითხვა, გვაინტერესებდა რა ინფორმაცია მიაწოდა მინისტრს, ასევე რა სიტყვა ინციდენტთან დაკავშირებით, თუმცა ჯერჯერობით პოლონეთის საელჩო დუმილის რეჟიმზე არის გადასული. მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრებს არ ჯერათ, რომ ბიოლოგიური ნიმუშები პაციენტის გაქონდა პოლონეთიდან ჩამოსულ ექიმს კლინიკა ვივამედიდან და ამ თემასთან დაკავშირებით გუშინ იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ მის ოფიციალურ გვერდზე გამოაქვეყნა განცხადება და ამ განცხადებაში მინისტრი წერს, რომ ახსნა განმარტება ჩამოერთვა ევროკავშირის სამედიცინო მისიის ექიმს პოლონელ მედიკოს და ახსნა განმარტებაში თავად ჩაწერა მედიკოსმა, რომ მიხეილ სააკაშვილის ბიოლოგიური ნიმუში საუბარი იყო თმის ღერსა და ფრჩხილზე, მას გაქონდა ფეხსაცმლით კლინიკიდან, თუმცა დამატებით რა საკიროებისთვის გაქონდა დამატებით განმარტებას არც იუსტიციის სამინისტრო არ აკეთებს და როგორც გითხარით პოლონეთის საელჩო დუმილის რეჟიმზე არის გადასული. საინტერესოა, რას ფიქრობს თავად პაციენტი მიხეილ სააკაშვილი ამ ინციდენტთან დაკავშირებით. თითქმის სამი დღე გავიდა, მესამე დღეა, რაც გახმაურდა ეს ხმაურიანი ამბავი და ჯერ მიხეილ სააკაშვილის პოზიცია არ მოგვისმენია. ამ წუთებში კლინიკა ვივამედში გიული ალასანია არის შესული და დაპატიმრებული პრეზიდენტის დედა, მაგრამ არის გამორიცხული, რომ მიხეილ სააკაშვილის პოზიცია გამოიტანოს. ახლა კი რაც შეეხება შეხვედრას, რომელზეც გიყვებოდით რამდენიმე წუთის წინ, საგარეო საქმეთა სამინისტრო აპირებს, რომ ამ შეხვედრის ამსახველი კადრები გაასაჯაროს და ასევე ჩვენთვის ცნობილი არის, რომ გასაჯაროვდება განცხადებაც გამოქვეყნება საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება და უფრო მეტ დეტალს ამ აუდიენციასთან დაკავშირებით სწორედ ილია დარჩიაშვილის უწყების მიერ გავრცელებული განცხადებიდან სულ ცოტა ხანში გავიკებთ. Მადლობა ნანუკა, პირველების პირდაპირ ეთერში ნანუკა ქაჯაია საუბრობდა. Stekia, დასავლეთ საქართველოში რთული ვითარება ქუთაისში შეიქმნა. Ძლიერი წვიმის შედეგად ქალაქი დაატბორილია. Ხალხმა მთელი ღამე გაათენა. Წერეთლისა და ბუკიას ქუჩებზე წყალმასახლების პირველი სართულები დატბორა. დაზიანდა ავეჯი და საყოფაცხოვრებო ტექნიკა. Მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. Ირკვევა, რომ დილის 4-ის ნახევრიდან რეკავდნენ 112-ში, მაგრამ მაშველები მოქალაქეების დასახმარებლად არ მისულან. მარიამ მაკასარაშვილი გვეტყვის უფრო მეც რა ხდება იმერეთში. Მარიამ გისმენთ. Ამდრომდე უკიდურესად მძიმეა მდგომარეობა ქუთაისში, სადაც უხმანალექმა და უამინდობამ უკიდურესი პრობლემები შექმნა. დატბორილია სახლები და სარდაფები, სადაც მოქალაქეები ზამთრის მარაგს ინახავდნენ. უმძიმესია მდგომარეობა წერეთლის ქუჩაზე, სადაც სახლები და საყოფაცხოვრებო ტექნიკა სრულად არის განადგურებული. ადგილობრივები პირველებთან საუბრისას ამბობენ, რომ ისინი მთელი ღამის განმავლობაში უწყვეტად რეკავდნენ 112-ში და ითხოვდნენ დახმარებას, თუმცა როგორც ისინი ამბობენ, ამდრომდეც კი მათთან კავშირზე
ზე არავინ გასულა და დასახმარებლად არავინ მისულა. მთელი დილიდან უკვე პარალიზებულია ქუთაისი, სულ რამდენიმე წუთის წინ საგანგებო განცხადება გავრცელდა ქუთაისის იუსტიციის ოფიციალურ გვერდზე, სადაც წერია, რომ ადგილობრივებს ვერ მოემსახურებიან იმის გამო, რომ უხმან ალექმა განადგურა ყველაფერი იუსტიციის სახლში და ახლა მიმდინარეობს სამუშაოები. Aguleca, raperi, absolut, tehnica, arbi, varga, pelaperi, capuce, vida, ca o crebulia, sa eti, hut, geri, e ce da, vreche, astormeci, da, eti, mașfeli, aramina, argamu, vida, arbi, e taroba, zina, zodisga, mei, vida, arbi, roda, vreche, meu, nebie, nimas, roda, vreche, rome, isau, arariso, tehnica, arabcaso, chiar o asia, tasia, mancane, schidulobeni, am ajobie, tehnica, mei, imara, unde, hai, nu dați, uitave, nase, ager, kibeze, șadrevani, gadmodio, da, im dinare. Hoșe ideva, iscali, sagața, goușoan. Sașineli, tau smat, uimat, amovida, istericula, vreca, samașveloși, arabin, arșemosula, ars merias, merias gauhi, arapeliro, ician, ro balahmași, rațim, dugomare, oba aris, asetis, sașineli, aminde, visgamo, arabin, uratreba, arapel și arguaxis. Icrim, uhelis, vihciobodit, ce n-am scalci, da, tres, arabis, arșemo, uhelia, putevit, turcebit, halhis, problema arabi s-ar apla tara interes. Cum ați ajuns să arăți? Să trebuie arabele să cutnau, gai credet, ce credet cu ani toți. Toată băușebii ani ojachia. Capsul avut băușebii. Bușin dare că să nu mosul ar arabi n-ar mosul. Dare că telit că băuș telefoni celșie ca vada. Să da dare că suiniți smara. Cu elga nasetim dgomare obav. Datorul სახლებიდან ხალხი ახლა დახმარებას ითხოვს, ამბობენ, რომ ქუთაისში სანიაღური არხები არის ახალი გაკეთებული, თუმცა იმის გამო, რომ სამუშაოები ჩატარდა უხარისხოდ წვიმის დროს, წყალი პირდაპირ მათ საცხოვრებელ სახლში შედის. ქუთაისის მერი ამდრომდე ადგილობრივებთან კავშირზე არ გასულა. Საინტერესოა ახლა, რას მოიმოქმედებს ადგილობრივი ხელისუფლება და რა დახმარება შესთავაზებს ადგილობრივებს. Მადლობა მარიამ, პირდაპირ ეთერში მარია მაკასარაშვილი საუბრობდა. Gangaši Qirimis khidze Kerchis rutaze mdebare strategiuli obyektis natsili changreulia. Khidis dazianeba savaraudot sahaero ierishebs ukavshirdeba. Arian dashavebulebi da dagupulebi. Saokupatsio rezhimma mtels territoriaze sagangebo mdgomareoba gamoatskhada. Ertaderti magistrali romitas aneksirebuli Qirimi Rusets ukavshirdeba paralizebulia. Gadaadgileba akrzalulia. Mosalodnelia rqevebi tkva Qirimis khidis apetkebamde ramdenime saatit adre Ukrainis sakhmele to ძალების მეთაურმა. Რასირთულებს შეუქმნის დანგრეული ყირიმის ხიდი ოკუპანტებს. Სწორედ ეს მაგისტრალია რუსი სამხედროებისთვის მომარაგების მთავარი მარშრუტი მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკრაინაში ომი დაიწყო. Ახალი კადრები და მასალა ყირიმის ხიდიდან გუგა არჩვაძემ უკვე ნახა გუგა რა ჩანს ჩანაწერებში. Ჩანაწერებში ჩანს, რომ ხიდზე ახლა საკმაოდ რთული ვითარება, პირველი აფეთქება გამთენიისას 03 საათსა და 20 წუთზე მოხდა და ამის შემდეგ უკვე ფაქტობრივად ვითარება გახდა უმართავი. Თუმცა ვიდრე აფეთქება მოხდებოდა რამდენიმე საათით ადრე, ფაქტობრივად ხიდზე მოძრაობა იყო პარალიზებული, მრავალკილომეტრიანი საცობი იყო ამ გზის სამონაკვეთზე, თუმცა ოფიციალური მხარე, ვინც ახლა აკონტროლებს ყირიმის ხიდს, ვერ ამბობდა რას უკავშირებდნენ აღნიშნულ შეზღუდვებს. Adam, cum ar ucașirde bude să începem cu vid musal odnel ierișeps. Magram, fapti arisrom. Da, xlobit sami apet keba moxta qiri mischitan jerki de gushin drisit piroli droni chamo varda. Da, amis chem de gukoi sagamos kanu itarda mavlene beim guarat rogur tu koi es mediashit surcel deba. Ukrainul gamot seme bi jerjerobit oficialur versia imis chesa kaptura moxta qiri mischitze oficialur ganmart ebe bi arga ketebula. Magram versia biz doneze itare bazalian beuri machoris BBC. Rus მაღალჩინოსანზე დაყრდნობით წერც, რომ ხიდზე აფეთქება უკრაინული მხარის ორგანიზებით მოხდა, თუმცა ოფიციალურ კიევს ჯერჯერობით პასუხისმგებლობა ამ მიმართულებით არაუღია და ჯერჯერობით არის დუმილი, თუმცა ასევე გამოცემები უკრაინსკაია პრავდა და უნიანი წერენ საკუთარ ანონიმურ წყაროებზე დაყრდნობით, რომ ეს აფეთქებები იყო წყალზე და დრონებით განხორციელებული, დაახლოებით 8 დრონი ჩამოვარდა და არ გამორიცხავენ, რომ Ucrainis tavdatsvis saministros dazoeruis mtavaris samartvelos speakerma Andriy Usovma Ukrainis sazogadobrivma uts'qebels ganuts'khada rom teli msopio khedavs
tu rachteba ahla khidze mravol kilometriani satsobebi igulisva manda sored ukrainska pravda da uniani tseren shemdeg frazas rom ukrainis usaptqobis samsakhuris da samkhedro sazgao zalebis spets operatsia iqo romelit chatarda adgilze tumtsa rogorc kve gitkharit es aris gadaumotsmebeli informatsia jerjerobit ofitsialuri kievi amimartulebit araperts ambobs magram amoben ukve is adamianebi vins khiri ms 2014 წლიდან აკონტროლებენ მათი განმარტება პირველი არის ასეთი რომ ხიძე არის დაწესებული მთელი რიგი შეზღუდვები და რომ მოგვიანებით უფრო მეტი გახდება ადამიანებისთვის ცნობილი საგულისხმოა ისიც რომ აფეთქებას ემსხვერპლა ორი ადამიანის სიცოცხლე ესენი არიან ახალგაზრდა ცოლქმარდი და მძიმედ დაიჭრა მათი 14 წლის გოგონა Учредительная ситуация на Крымском мосту. Керемис Хидзи ахла саганგებო მდგომარეობა. Შეჩერებულია საავტომობილო მიმოსვლა. Მიზეზები ირკვევა ველოდებით ოფიციალურ განმარტებას რუსეთის ფედერაციის ტრანსპორტის სამინისტროსგან. Ადგილზე მუშაობენ რუსეთის ფედერაციის კრასნოდარის მხარის სამართალდამცავი ორგანოები, ასევე სამართალდამცავები ყირიმიდან. Შესაბამისად ოფიციალური ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ მივიღებთ, გამოქვეყნდება. Მაგრამ ამ ეტაპზე პირველადი მონაცემებით, როგორც რუსეთის მხარე გვატყობინებს, სარკინიგზო მიმოსვლა აღდგენილი იქნება დღეს 9 საათამდე. Რა შეეხება საავტომობილო მიმოსვლას, ყირიმის ყველა დამსვენებელს და მცხოვრებს მოუწოდებ მიმოსვლის აღდგენამდე ისარგებლონ იმ ახალი სანაპირო კორიდორით, რომელიც რუსეთის ფედერაციას ეკუთვნის. Რა შეეხება საზღვაო მიმოსვლას, ბორნების დამატების შემთხვევაში გაცნობებთ. Ყირიმის ხიძე მომხდარა აფეთქებამდე რამდენიმე საათით ადრე უკრაინის შეიარაღებული ძალების მეთაურმა განაცხადა და დაანონსა, რომ ხიძე იქნებოდა მოსალოდნელი მძიმე რყევები და შემდეგ უკვე 8 აფეთქება მოხდა დაახლოებით ამ მონაკვეთში. 155 მონაკვეთია ეს ქერჩის სრუტის მიმდებარე ტერიტორიაზე. Როგორც უკვე გითხარით, წყალზე და დრონებით მოხდა შეტევა, მათ შორის ერთი დრონი ჩავარდა უშუალოდ წყალში და საკმაოდ მძიმე ვითარება შეექმნა, მაგრამ ვიდრე აფეთქება მოხდებოდა და მანამდე რამდენიმე საათით ადრე იყო უკვე პარალიზებული ხიძე მოძრაობა, ფაქტობრივად ჩაკეტეს ხიდი და ამ მიმართულებით მოძრაობა იყო აკრძალული. Ბოლო ცნობებით სარკინიგზო მიმოსვლა არის აღდგენილი. Ამ ინფორმაციას რამდენიმე წუთის წინ, ეს ინფორმაცია რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა რუსულმა პროპაგანდისტულმა მედიამ, თუმცა უკრაინული მედია ამ მიმართულებით ჯერჯერობით არაფერს წერს და აქვე საგულისხმოა ისიც, რომ აღნიშნულ მონაკვეთს ოკუპანტების მოსამარაგებლად აქვს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა და ასევე საგულისხმოა ისიც, რომ დღეს არის ერთი წლისთავი მას შემდეგ, რაც დიმიტრი მედვედევმა დაანონსა, რომ უკრაინელები მძიმე საფასურს გადაიხდიდნენ ყველა იმ ქმედების გამო, რაც მათ განახორციელეს. Характерным є те, що при такому зосередженні Сагуліцхма фактія, რომ გემების ამ რაოდენობით კონცენტრაცია იმ მონაკვეთში, სადაც ახლა დაძაბულობა ეგრეთ წოდებული ორბლის გარიგების გამო ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს და პროვოკაციების წარმოქმნაც გამორიცხული არ არის. Იმ პროვოკაციების, რომლებზეც ხმამაღლა ლაპარაკობს ოკუპირებული ყირიმის ხელისუფლება, ეს ფაქტი როგორც ჩანს აგრესორი ქვეყნის მხრიდან ეგრეთ წოდებული პრობლემების მოგვარების ტიპიური მეთოდია. Რა მოხდა ყირიმის ხიძზე და ვის უკავშირებენ აფეთქებას? Ახლა ურთიერთგამომრიცხავი ვერსიები ვრცელდება, როგორც უკრაინულ, ასევე რუსულ და ასევე საერთაშორისო მედიებშიც, ჯერჯერობით როგორც უკვე გითხარით, პასუხისმგებლობის ნაწილი არავის აუღია. ორივე მხარე, უკრაინულიც და რუსულიც, არიან ძირითადად ურთიერთბრალდებების რეჟიმში. სავარაუდოდ დღის განმავლობაში ჩვენ მოვისმენთ არაერთ განცხადებას, როგორც რუსული, ასევე უკრაინული მხარისგანაც. ეს გუგა არჩაძე იყო, მადლობა გუგა. Opoziția ხელისუფლებას განმარტებებს თხოვს, რატომ იხარჯება 12 მილიონი რუსეთისთვის სატრანსპორტო კორიდორის გასაფართოვებლად. Ქართულ ოცნებას ამდრომდე არ უნდა მისაღერება, მაგრამ ფაქტია, თბილისი ნატახტარის გზაზე 4-ზოლიანი მაგისტრალი შენდება. Ეს ის გზა, სადაც თვეების განმავლობაში სატვირთოების გრძელი რიგებია, რადგან ცენტრალური მაგისტრალი სანქცირებული რუსეთის ტვირთებით მომარაგებას ვეღარ აუდის. Ახალი გზა კი დღე-ღამეში 40,000 ავტომობილს გაატარებს. Რუსეთის სამსახურში ჩამდგარი ოცნების მთავრობა თემაზე საუბარს ინა ცარციძე განაგრძობს. Თბილისიდან ჩრდილოეთისკენ მიმავალ გზაზე საქართველოს მთავრობა 4-ზოლიან ავტომაგისტრალს ააშენებს. ოთხზოლიან მაგისტრალს ააშენებს. Სატენდერო დოკუმენტაციაში ჩვენ პირდაპირ ვკითხულობს, რომ ოთხზოლიანი ავტომაგისტრალი ძირითადად სტეფანწმინდა ლარსი გველეთის მიმართულებით აშენდება, თუმცა მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს მთავრობამ აღნიშნული პროექტის განხორციელების ფარგლებში გეგმავს, რომ სრულიად მოაწესრიგოს თბილისიდან ლარსისკენ
მიმავალი გზა, რაც ბუნებრივია შედის არამხოლოდ საქართველოს, არამედ რუსეთის ინტერესებში. აღნიშნული პროექტის ფარგლებში პირველ ეტაპზე საქართველოს მთავრობამ გამოყო 245 მილიონი ლარი, თუმცა ეს არის მხოლოდ პირველადი თანხა, რომელსაც საქართველოს მთავრობა ბიუჯეტიდან გამოყოფს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობამ ტენდერი გზის მშენებლობაზე უკვე გამოაცხადა და აგვისტოს შუა რიცხვებში უკვე ცნობილი იქნება ის კომპანია, რომელიც აღნიშნულ სამუშაოებს განახორციელებს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით საგზაო დეპარტამენტი განმარტავს, რომ აღნიშნული ოთხზოლიანი გზის მშენებლობა აუცილებელი გახდა სატრანსპორტო ნაკადის გაზრდის გამო, რადგან ჩვენ მუდმივად ვხედავთ, რომ ასე ვთქვათ, თბილისიდან ლარსისკენ მიმავალ გზაზე ტრაილერების ნაკადი არის უწყვეტი და მათ უჭირთ დროულად გადაადგილება, რადგან ეს ტრაილერების გადაადგილება ხორცელდება სომხეთიდან, თურქეთიდან, რადგან ტვირთი შემოდის და რუსეთში გადის საქართველოს გავლით. შესაბამისად, მთავრობა და საგზაო დეპარტამენტი ამბობს, რომ ეს ყველაფერი იწვევს გაზრდილ ნაკადს, რასაც გზა ვერ უძლებს. ამიტომაც საქართველოს მთავრობამ 245 მილიონი გამოყო ერთ ეტაპზე. ოპოზიცია ახლა ამბობს, რომ აღნიშნულ პროექტს სრულად აფინანსებს საქართველოს მთავრობა და მათთვის ახლა გაურკვევლია, რატომ არ ხორციელდება აღნიშნული, ასე ვთქვათ, პროექტი დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით, რადგან ზოგადად აღნიშნული პროექტები ხორციელდება ხოლმე მსოფლიო ბანკის, ასევე აზიის განვითარების ფონდის უშუალო დახმარებით. თუმცა ამ შემთხვევაში აღნიშნულ ავტომაგისტრალის მშენებლობაზე თანხა გამოყო მხოლოდ საქართველოს მთავრობა. Თავრობა ყოველთვის მიმართავს დონორ ორგანიზაციებს აღნიშნული პროექტის დასაფინანსებლად, რადგან ერთჯერა და დამხელა ტვირთი არ დააწვეს სახელმწიფო ბიუჯეტს. მაგრამ დონორ ორგანიზაციებს მოყვება მისი პირობები. 245 მილიონს დახარჯავენ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ანუ ეს ტვირთი აკიდეს სახელმწიფო ბიუჯეტს, იმიტომ რომ რუსეთთან დამაკავშირებელი გზის გაკეთებას ცივილიზებული დონორი ორგანიზაციები არ დაუფინანსებდნენ. ერთი ტენდერი არის 245 მილიონიანი პირველი ლოტი, რომელიც უკვე გამოცხადებულია სტეფანწმინდა ლარსი გველეთის მონაკვეთი. მეორე ეს არის 12 მილიონიანი პროექტირების პროექტირება მიმდინარეობს. ეს არის მცხეთიდან, ასე ვთქვათ, ნატახტრის მიმართულება და ამ მონაკვეთის პროექტირება ახლა მიმდინარეობს. ყველა თანხა იხარჯება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ამ ეკონომიკური არგუმენტების უკან იმალება ის, რომ საქართველო გახდა რუსეთის უკანა ეზო. ქართულმა ოცნებამ საქართველო აქცია რუსეთის უკანა ეზოდ და ნებისმიერ აკრძალული ტვირთის, აკრძალული მიმოსვლის გამტარ ტერიტორიად. ძირითადი მიზანი არის ეს, რუსეთისთვის კომფორტის შექმნა. ქართულ ეკონომიკას ამ გზა, ეს გზა ასეთი იქნება სხვანაირი, დიდ ცვლილებას ეს არ მოუტანს, იმიტომ რომ თქვათ, იგივე ეს ეფექტი მოძრაობის ამ გზაზე არის დროებით. ამიტომ ზუსტად ისეთ სასაცილო არგუმენტია აპელირება ეკონომიკურ დგენელზე, როგორც საქართველოს და ეთნიკური ქართველების ჩამოყვანისთვის იყო რუსეთიდან 300 რეისი საქართველოში დაგეგმილი. სიმბოლურია, რომ რუსეთთან დამაკავშირებელი გზა ფართოვდება, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება ბოლო თვეების და განსაკუთრებით ბოლო თვეების უკრაინაში დაწყებული ომის შემდგომ ცდილობს, რომ ინფრასტრუქტურულად, ლოჯისტიკურად, თავისი რიტორიკით, მათ შორის საბანკო ანგარიშებით, რუსების ჩამოსახლებით, მათთვის ბიზნესის და სხვა ტიპის საქმიანობის ნებართვის მიცემით და ცხოვრების უფლების მიცემით, ყველანაირად ცდილობს, რომ საქართველოს გარუსებაში მიიღოს აქტიური მონაწილეობა. ასე რომ ეს კიდევ ერთხელ არის სიმპტომი იმის, რომ ჩვენ ყავს კოლაბორაციონისტური ხელისუფლება, არა პრორუსული პირდაპირ ხელისუფლება, არამედ უკვე შეიძლება რომ პუტინისტური ხელისუფლება. ოპოზიცია ამბობს, რომ აღნიშნული ოთხზოლიანი ავტობანის მშენებლობა რუსეთის მიმართულებით პირველ რიგში სწორედ რუსეთის ინტერესებშია, რადგან სომხეთიდან და თურქეთიდან მომავალი ტვირთი, რომელიც საქართველოს გავლით შედის რუსეთის ფედერაციაში, შეუფერხებლად გადაადგილდება და ეს, რა თქმა უნდა, არის რუსეთის ინტერესებში. განსაკუთრებით ზეწოლა ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე გაიზარდა მას შემდეგ, რაც უკრაინაში დაიწყო ომი, და ეს მიმართულება, ეს საგზაო მიმართულება ახლა რუსეთისთვის არის ყველაზე დიდი დახმარების მომტანი, რადგან სწორედ ამ მაგისტრალზე გადაადგილდება ყველაზე მეტი ტვირთი, რომელიც საქართველოდან შედის რუსეთში. გარდა ამისა, გეტყვით, რომ საქართველოს მთავრობამ, ანუ საგზაო დეპარტამენტმა გამოაცხადა კიდევ ერთი ტენდერი, რომელიც მცხეთიდან მიმავალ გზის დაპროექტებას გულისხმობს, ანუ 12 მილიონი ლარი დაიხარჯება მხოლოდ აღნიშნული გზის დაპროექტებაში, რაც არის ერთი ტენდერი.
tenderi, rad ce hebă meure tenders, gzism șeneblubă stand-a ca și rabit, rogoți cu ghitharit, mtauroba mucoe, gamuț, hada, da, pirolet, abze, sacratulus, heli supleba, agnișul, gzism șeneblubă, ze, daharjaus, oras, ormuț, da, mihut, miliolar, romeliț, holot, sacratulus, mtaurobis, biugeti, da, gamo, iropa. Madloba ineine, țarci zei, copii, da, pireteș. Ocupații scanoniz damrgovi rusi blogeri dilidant pilisis kuchepshi seirnobs ghirshesanishnobs atualierebs da moguzaurobis amsakhvel kadrebs socialur kselshi akveqnebs. Rusatis mokhalake romelits okupirebul abkhazetshia namqopi sakhmtsipo usaptqobis amsakhurman da kartulma mesazghurebma ise shemoushves tbilisis saertashorisu aeroportshi rom problemebi ar sheukmiat. Arada sakhezie kanonis darqoba. Opozitsia ambobs rom sakartveloshi urmagi standartebia. Kveqaneshi arushveben putinis kritik Samo calacu activistebs, magram, problemul cade adgil de viana adamienebi, romlebi sakartvelos teritoriul mtlianobas arareareben. Amit heli supleba tava darghovs kanons okupatsiis shesakheb. Liza Lasareishvili tsdilobs tilidan shekhvtes rusetis im mokalakes, romelsats okupatsiis kanoni aks darghveuli, Liza pirdapir eteshekhar. Rusii blogeri romelits meore dghia dedakhalakshi imqopeba mamastan ertad da khut varskovian sastumroshi isoneps amdromde biltmorshi ircheba chven miwedit dilidan sastumroshi kitkhobis dasasmelad tkhovet datsis samsakhurs romelits gadzlierebuli zomebit mushaobda da argvadzrevda perimetrze gadaadgilebis sashualebas moitsa sashualeba rom Dmitri Shilovtan kitkhobi tavad dagveso tumtsa mat territoria dagvatovebines da adastures rom rusii blogeri klav rcheba mat sastumroshi mteli dghis ganmobashi urtseldeboda Blogerii socialuri Xelși videocadre în laiu ceartăbi mi am să holi romisiu sacătos pe de calog și opeba miuche deă din misă romari Zalian Beuric itoai mestea dacă au și răbit acustua rămăs dar roului ocupațiți care nu de și seba mi da acustua rămăs sub plebă romiho sacartolos teritoriaze Dimitri Shilovtan în chithobi ar țaăm pe să hobi să am săcuși dar cine da sa metea sa ministru să am drum de argășcenie. Opoziția ambobs rom kartulets nebis rusuli politikis shedegia is rats akhla sakartveloshi khdeba ukontrolo migratsia okupanti kveqnis mokhalakhebis mat kitkhvasats ki aravin usvams darghuies tu ara okupatsiis kanoni tsnoben tu ara chveni kveqnis territorium mtlianobas isi adzlemes shesadzlebobas rom shemovidnen sazghvari gadmokveton da sakartvelos territoriaze imqopebodnen ganusazghvreli vadit opoziția ambobs rom ukontrolo migratsiis kanoni autsilebad gamosazorebelia radgan kartulma otsnebam Pacis în aramdeg canoniu cu Didi Hania paratina purtsla d'akcia. Როდესაც ხელისუფლება ემსახურება არა ქართველი ხალხის ინტერესს, არამედ პირდაპირ კრემლის და რუსეთის ინტერესს, არ არის გასაკვირი, რომ ასეთი არასასურველი ადამიანები ხვდებიან ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. Დიახ, ეს მათ შორის არის ოკუპაციის შესახებ კანონის დარღვევა. Აი ეს ხდება, როდესაც უკონტროლო მიგრაციის პროცესი მიმდინარეობს რუსეთიდან და კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ დაანებოს თავი ეს რაღაც კეთილმოსურნე რუსეთის Suratis Shekmas, Shida Sazogadoebashim, Teri, istoriul lui Ergahteba, Utspa, Ceni Megobari, este arma Udgeneli Ramaris. Amitom, Dani, Bostavi, Rusetis Gang, Etil Mosuhnis, Hati Shekmas, da, Gadavides Sakmes, Gadavides Imazerom, Sakartulus, Mukalakeba, Tavi, Grzon, Usap, Totko, Anš. Imperia Bishemusheba, Sakartulus, Romlepsa, Starveulia, Octocupacie, Shesaheb Kanoni, da, Namkopniarian, Okupirebul Abhazeci, Nishna Osimasrom, Rusul Jocnima, Pirdabir, Garigebulia, Kremltan, da, Matui Sasurul Pires, Pirdabir, Citeli Halish. Halici ce mă uitați pe holme să cartulești? Kremlis, da, tocmai omis dam nașavis. Laurovis, sancțiile bulgariste europene, ușor venit, amenac, didip, zarzeimit, pativit, atsilebe, nu, ca să cunoaște aricnebaro, hamorigi, rusi blogeri, oameni s-au starvoul, au savarat, carnul ocupați, ce s-a reproșemu, ușor, ne s-a reproșemu, paradina cagaldi, cartul lui Cnebistuis, da, matvis, paradina cagaldi, rogurt ocupați, ce s-a reproșemu, asta e paradina cagaldi, dar mă adresez, s-a reproșemu, Constituția, canonebi.
Rusi blogeri საქართველოში ორი დღის წინ ჩამოვიდა მამასთან ერთად მან პირველი ვიდეო საერთაშორისო აეროპორტიდან გაავრცელა, სადაც ის ამბობს რომ საქართველოშია მოხარულია რომ ჩამოვიდა ტურისტული მიზნებით აქ და აქვე დაზდენს რომ აღმოჩნდა რომ აფხაზეთში არ შეიძლება თურმე ვიზიტი. Სწორედ აქედან გამომდინარე გაჩნდა იჭვები და კითხვები იმასთან დაკავშირებით რომ რუს ბლოგერს სწორედ საზღვარზე უთხრეს ქართულმა მესაზღვრეებმა რომ ის ფაქტი რომ ის აფხაზეთში არის ნამყოფი არყოფს ოკუპაციის კანონს და ეს არის დაუშვებელი თუმცა მიუხედავად ამისა მას ტერიტორიაზე შემოსვლის უფლება მისცეს. Ჩვენ ცხადია ვაგრძელებთ მცდელობას რომ რუს ბლოგერს პირადად გავესაუბროთ და ყველა კითხვა რომელიც არსებობს ძალოვანი უწყებების პარალელურად მასაც დავუსვათ. Liza Lasareshvili განაგრძობს ამ თემაზე მუშაობას და უფრო მეტს მოგიყვებათ შემდეგ გამოშვებაში. Მადლობა ლიზა. Აბას თუმნის ტერიტორიის თანამშრომლები პროტესტი გრძელდება. Დღეს მოქალაქეების ნაწილი განათლების სამინისტროსთან შეკრებას აპირებს. Ხალხი, ვისაც ობსერვატორიის ტერიტორიაზე სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილის მითითებით არ უშვებენ, განათლების მინისტრთან შეხვედრას ითხოვს. Სწორედ ამ უწყების დაქვემდებარებაში ახლა ობსერვატორია. ყოფილ და მოქმედ თანამშრომლებს, ასევე მათ ოჯახის წევრებს, საკუთარ სახლებში შესვლაზე სპეცშეზღუდვა ზაფხულის დაწყებისთანავე დაუწესეს. Რუსუდან ჯაბანიშვილი განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. რუსუდან, რომელ საათზე იწყება აქცია? Abastomis observatoriis teritoriaze matchorebeli adamianebi amtsutebshi ikrebebian ganatlebis saministrostan ambobeni rom observa Abastomis observatoria uko gamoeqo ganatlebis saministros tumtsa saministros jer kidev rcheba berketi rom gavlena moaxtinos Abastomis observatoriis direktorze mati pretenzia imas ukavshirdeba rom uko randomime tvea observatoriis direktori mat sakutar satskhorobel sakhlebshi arushvebs ambobeni rom mat ises mizezi aris auksneli svadasva mizez isholieps observatoriis directori imistvis rom isini ar daushas teritoriaze es arian is adamianebi romota tsinaprebi mshoblebi bebia babuebi mushaobdren da tskhovrobdren observatoriis teritoriaze mat tsinatslebis ganmavlobashi rogos tavad amboben aranaeri problema ar khoniat adgilze shesulis da tskhovrebis tumtsa bolo periodshi es problema daiqo da isini ver uzebnian akhsnas ras emsakhureba revas chalishulis gadatsqotilebebi chovlebi tsinasagamo shevida ojakhi დილი ჩავიდა მაღაზიაში რაღაცების საყიდლად, ამობრუნდა და სახლში აღარ უშვებდნენ მეუღლეს. Ნუ უკვე ყოველგვარ ზღვარს ცილდება რა, არანაირ ნორმებში არ ჯდება. ვითომ აი ჩვენი უსაფრთხოების გამო ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ სინამდვილეში ეს უკვე ძალიან დიდ ეჭვს იწვევს და გვინდა რომ ზენდრომ ორგანოებს გავაგებინოთ რაც ხდება. Მე მგონი საჭირო პირადად შევხვდეთ მინისტრს და აუხსნათ სიტუაცია, რომ უკვე ყოველგვარ ზღვარს ცილდება ეს რაც ხდება. ბანკო ეზღუდება ჩვენს მარზომიერ მფლობელობაში ამჟამად, ჩვენს მარზომიერ მფლობელობაში არსებული ბინები სარგებლობა. ამ ბრძანების საფუძველი, ასე ვთქვათ, მათი მხრიდან არის ის, რომ იქ მიმდინარეობს მასშტაბური სამშენებლო სამუშაოები, რაც არ შეესაბამება სიმართლეს. ანუ ერთი, რეალურად ერთი ტელესკოპი გამოიცვალა და ერთადერთ შენობას უტარდება რემონტი. Ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ობსერვატორიის დირექტორს რევას ჭანიშვილს, რომელიც ამბობს, რომ ეს ადამიანი ამ ადამიანებს, რომლებსაც პრეტენზია აქვთ მათთან, მათ საკუთრებაში არ არის ის სახლები, რომელთან დაკავშირებითაც ისინი პრეტენზიას აცხადებენ. მეორე მიზეზი ის არის, რომ ობსერვატორიის ტერიტორიაზე მიდის სამშენებლო სამუშაოები და ამ ადამიანების უსაფრთხოებიდან გამომდინარე ეს არ არის რეკომენდებული მათი დაშვება ადგილზე. რევას ჭანიშვილი ამბობს, რომ როგორც კი დასრულდება ეს სარეაბილიტაციო სამუშაოები, იქ მაცხოვრებლებს უფრო ბიძინა ივანიშვილის მიზანი არის და ბიძინა ივანიშვილის სურვილია მოკლედ რომ მათ ხალხი არა შეიძლება ნაკლები იყოს.
Акция განათლების სამინისტროსთან 12 საათზე უნდა დაიწყოს, აქ შეკრებილი ადამიანები მოითხოვენ მინისტრთან გიორგი ამილახვართან პირისპირ შეხვედრას. Რუსტან ჯაბანიშვილი იყო პირველების პირდაპირ ეთერში. 16 წლის გოგონას მოტაცების გამო დაკავებულებს დღეს ბრალს წარუდგენენ. Დროებითი მოტავსების იზოლატორში 4 ადამიანია მოტავსებული. 22 წლის მამაკაცმა საკუთარი მამი და შვილი ცოლად შერთვის მიზნით მეგობრებთან ერთად მოიტაცა. ეთნიკურად აზერბაიჯანელებმა დანაშაული ქორწილში ჩაიდინეს. გამოძიება თავისუფლების უკანონო დაღკვეთის მუხლითაა დაწყებული. Არც ერთი თავს დამნაშავე და არ მიიჩნევს. Არ არის გამორიცხული 4-ვე სასამართლოში დღესვე მიიყვანონ და მოსამართლე მაღალ ძიებაზე იმშელოს. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის ეთერში ვრუნდებით პირველზე. Დღის ყველა სიახლეს გაიცანეთ ჩვენს ვებგვერდზე TV პირველი.